Рамуцанის წინაშე იდგა თბილისის დინამოს და როგორც ვიცი მე გუნდი იუგოსლავიაშიც ემზადებოდა გარკვეული პერიოდი და პირველი ოფიციალური თამაში ამ სეზონში სწორედ ვესტემთან გამართა ლონდონში ოფიციალური თამაში მე 91 წლის დასაწყისში მე საბჭოთა კავშირის ნაკრებში თამაშობდი და თითქმის მთელი ის მოსამზადებელი პერიოდი საბჭოთა კავშირის ნაკრებთან ერთად გავატარე გუნდთან ერთად ძალიან იშვიათად მომიწია დრო და აი აქ ლონდონში მე პირველად გავიცანი მინდორზე პირველად ვითამაშე ზაურსვანაძესთან რომელიც წინევრე ჩაატარა ეს თამაში სულ არ ეტყობოდა ზაურსვანაძეს რომ და კლავ ჯიოძის გამო აქვს ბურთი დავით ყიფიანი ჩინებულად წინვალით თამაშობს და იწება დინამოელთა შეტევა პრაქტიკულად ყველა რგოლი თავის საქმეს აკეთებს შენგელია და გუცავე მაქსიმალურად ცდილობენ წინ ბურთისთვის ბრძოლას დათო ვასრულებ ძალიან დიდ სამუშაოს თენგისო ლაკოლიძე დათო ყიფიანი ჩვენ წინ იდგნენ მთელი თამაშის განმავლობაში აი აქ უკვე დინამოელთა უპირატესობაზეც შეიძლება საუბარი Паш штрафную. Мало Чивадзе раньше всех у мяча. Луцаев. Чивадзе подключился к атаке. Капитан Тбилиси начинает атаку. Удар по воротам. Гол! Александр Чивадзе открылся нашей страны 80-го Олимпийского года. И счет на стадионе Голлинг Раунд открывают динамовцы Тбилиси. 1-0, они впереди. Капитан Тбилиси. Думаю, что совершенно справедливо не было углового. Белоншин. Опасное положение ворот Динамо Тбилиси. Сильнейшим ударом мяч послан наполовину. Кутаев выходит 1-1. Можно бить. Удар воротом. Гол! Нерасторопность защитников Вестхэма. წინვალე გუნდები ვიყავით და უწინავე შემსრულებლები ვიყავით და ვოვა გუცაევი და რამა შენგელია სახით წინ რა თქმა უნდა. 2-0 Динамо Тбилиси. 2-0 შეხვედრის 31-ე წუთი, 15-ე წუთია დარჩენილი შეხვედრის პირველი ნახევრის დასრულებამდე. აქ უკვე ალბათ შეიძლება ერთი შეხედვით შეიძლება შვიდათ თამაშის გაგრძელება, მაგრამ გამართლებულია 2-0 მიყავს ანგარიში გასვლაზე და ელოდები შანსს იცავს საკუთარ კარს, ელოდები შანსს. პრაგმატული. ჩვენ ახლა აქ თამაშობთ ტაქტიკურად უკანიდან, ესე იგი ჩვენ არავით არის არ კონტრშეტევებზე თუ ვითამაშებთ. და ბურთის დაჭერა უნდა იყოს აქ ჩვენთვის თავარი. ჩვენ უნდა გამოვიტანოთ ახლა ბურთი აქ. А это же Немуши, который на гадаху идет, дать сюда шетевашь. Виталий Дараселия, сам шеходраши, ძირითადად დაცვაზე იყო მისი თამაში აქცენტირებული. ხშირად აი ხიჩაგაშვილი იყო ბადმის თამაში თუ გავიხსენე. ეს შემთხვევით ხდებოდა თუ აქ წინასწარ. რა არის ერთ თვითონ ნოდარ ხიზანიშვილის თავაძე შოთაღიჩიგაშვილის აქ დაცვაში ყველა ურთიერთ დაზღვევაზე თამაშობთ ეს თითოეული ფეხბურთელის უდეს დამსახურებაა რომ დაზღვევაზე თამაში შეგვეძლოს ხოლმე. ლაქ ცოტა გია დარჩა თავაძე ცოტა უნდა ამოსულიყო. თამაში გარემო მდგომარეობა დაფიქსირდა. ანუ მაინც ადრე უნდა ამოსულიყო შეტევაზე და ამისთვის ჩვენ მზად უნდა ყოფილიყავით. და რო თამაშმას დაგვანახა რომ ზუსტად იგივე მოვლენები განვითარდა მინდორზეს. ეს საკამათო გოლია. არ გადასულა ეს. იქ ვიყავით ფეხბურთელები, მაგრამ ჩათვალა აქ საჯმო, ვერაფერს ვერ იტყვი ახლა. ნუ აქ გუნდი ამისთვისაც მზად ვიყავით ესე იგი, რომ თქვათ იქ საჩს თუ არ აუბიეთ თუ რაღაცას შევჩნევით. არ უნდა გამოსულიყავით წობიდან და ეს უკვე გუნდის მომზადებაზე მეტყოლებდა. სამწუხაროდ თამაში გარემო მდგომარეობის ეპიზოდში შეიძლებოდა თქვა სხვაგვარი გადაწყვეტილება მიიღოს. გოლი რა ჩაეთვალა? ჩაეთვალა გოლი. Сенгелия. Сванадзе, ну, можно бить. Удар по воротам. Штанга. Удар. Гол. Рамаш Сенгелия.
ამ გოლით უკვე ორიო გუნდი მიხვდა რომ საქმე მოთხებული იყო. ზუსტად ერთი წუთი იყო, ალბათ ეს წუთი იყო ყველაზე რთული ამ შეხვედრაში, 2-1, რა თქმა უნდა, გაათმაგებული ენერგიით წამოვიდოდნენ შეტევაში და ეს უკვე გარდატეხის მომენტი იყო. კი, ვესტემი ბუნებრივია, ჩვენ გქონდა ინგლისურ კლუბებზე საუბარი, არნებდებიან 3-1-ია ანგარიში, მე რა ბოლომდე თამაშობენ, ბოლომდე იხარჯებენ. როშილი აუტ. Футболисты Вестхэма били бон с мячом. И Диани. И атака пас на Шенгелия. Опережая соперника Шенгелия. Ой, штрафную. Удар воротам. Гол! Умаглиси доли спаси, вот умаглиси доли сейчас улыбаю. ერთი ტრაექტორია არსებობდა ალბათ რა ვარტულებითაც უნდა გაგზავნილიყო ბურთი და რამა შენგელიამ ზუსტად ეს გაგზელება არ ყოფილა შემთხვევა რომ რომელიმე დინამოელ ფეხბურთელს ბურთი უბრალოდ უმისამართოდ გამოეტანოს და გაეგზავნოს ასეთი რა პრაქტიკულად არ ყოფილა გამოტანაც იყო ძალიან მიზანმიმართული და ყველა შეტევაც კარში დარტყი თავდებოდა ეს უკვე ჩამოყალიბებული გუნდის კლასი რა თქმა უნდა ბრუკინგი რომელიც მაშინ კლუბში ნაკრების თამაშის ხილვის შესაძლებლობები უფრო ჰქონდა იმ პერიოდში და წინავდა ბრუკინგი ინგლისის ნაკრების შემოგებაში და აქ ისე არის ჩაკეტილი რომ პრაქტიკულად მნიშვნელოვანი ვერაფერი ვერ გააკეთა არა და მისი პოტენციური შესაძლებლობები აი კიფიან რომელიც თამაშობდა აი ეს ის ეპიზოდი აი ასე თავზე გადაუგდეთ ბურთი შესანიშნავად ითამაშა დინამოელთა კაპიტანმა აქ შენგელიამ დაარტყა შორი დისტანციი და აქ ცოტა უკმაყოფილო ხარ პარტნიორის გაწყვეტილებით ამ რამდენიმე წლის უკან მოსკოვში ლიგის თამაში იყო არსენალი ეთამაშებოდა მოსკოვის სპარტაკს და იმ დღეს იყო კონსტანტინე ბესკოვის 80 წლის თავი იმ თამაშის წინ იყო საბჭოთა კავშირის ვეტერანი ფეხბურთელების თამაში ინგლისის ნაკრების ვეტერანებთან და საღამოს შემკვდა აი ეს ქართული ხასიათი ვაი ჩვენ პატროს რა უქნა ალეს ძალიან დიდი სამუშაო შეასრულა ამ შეხვედრაში დავით ხიფიანმა დაცვაშიც იყო და ნუ შეტევის სამომწყები ხო აზე ხოდა იყო უდიდესი ფეხბურთელი იყო და მე მგონი მთელი საქართველოს ყვებოდა მის თამაშს ყველაზე საინტერესო იყო მასპინძელთა შოკირებული პირდაპირ უნდა ვთქვა ცნელის ჯონ ლაიოლის სიტყვები მე არ მიყვარს წაგება მაგრამ თუ მაინც მარცხი მიწერია მაშინ მირჩევნია ასეთ მეტოქესთან დავმარცხდე მე ბევრი მატჩი მინახავს კონტინენტზე და დარწმუნებით შემიძლია ვთქვა რომ თბილისის გუნდზე უკეთესი არ მეგულება მათ აქვთ ყველაფერი რაც ასე მიმზიდველია ფეხბურთში ალღო და გემოვნება ტექნიკა და ზუსტი დაბოლოებები ჩემო მოთამაშეებმა აღიარეს რომ ასეთი კლასი აი თქვა ვინმე სუტრამო მიიღოს შეცვლი და ღირსეულად გუნდი იყო უკვე ჩამოყალიბებული და ნახევარფინალში ფეინორდი იყო კარცაის იყო ბენფიკა იყო აი თქვენ აი გუნჩი როგორი საერთო აზრი თუ იყო ვთქვათ რომელი მეტოქე უფრო მისაღები იყო მე მაგალითად ისე ბენფიკასთან თამაში გვერჩივნა აი სამხრეთულ ამერიკულ ფეხბურთს თამაშობდა ჩვენ აი არის სკოლა ხონდა მაინც удалось пройти Лампарда. Но матч подходит к концу несколько секунд. И победа лисов в 1/4 финала Кубков Европейских стран. И надежда на выход в полуфинал. Уверенная надежда. Монисон, спортивный комментатор телевизионной компании BBC. Он поздравляет меня с победой, а я вас прекрасной игрой и прекрасной победой динамовцев Тбилиси. Вот бурные аплодисменты, которыми провожают динамовцев Тбилиси. Все трибуны встали и провожают овации динамовцев Тбилиси. На этом я заканчиваю репортаж из Лондона. Вел передачу Коте Махарадзе.